აბუ, ჩვენ ეს JavaScript-ში უნდა გავკეთოთ ნომერი 28. ამით უნდა გავკეთოთ ში. ავხსნით, როგორ შეგვიძლია წვდომა JavaScript-დან ფორმის ელემენტებთან. ეს რო გავაკეთოთ, უნდა ვიცოდეთ ერთი რამ. HTML-ში როდესაც ფორმს ქნის თუ JavaScript-ი ამისთვის array-ს ქნის ფორმებს, მაშინ მყოფ ელემენტებისთვის ასევე ქნის array-ს, რომელსაც ასე ავტომატურად არქვევს სახელს და ეს არის ელემენტები, ანუ elements. აქ ამ ელემენტში დავარქვათ ამას სახელი. დავაკეთოთ ტექსტი, ან რაიმე ასეთი და length-ის მაგე რა წერტილი შემდეგ დავწეროთ, შემდეგი array, ანუ ფორმები არის ფორმების array და ელემენტები არის ელემენტების array. და ამის სახელი გვინდა რომ ეკრანზე გამოიტანოს. და ეკრანზე რატო გამოიტანოს? ვინაიდან ეს ღირებულება არის ნიშნავს ამის სახელს. პირველ რიგში დოკუმენტს ეძებს, შემდეგ ფორმა 0-ს, რომელიც არის ეს, შემდეგ ელემენტ 0-ს, რომელიც არის ეს და აქ ეძებს მის სახელს, რომელიც არის ეს. ამის ღირებულება ინახება ამ ცვლადში და ეკრანზე გამოგვაქვს ეს ცვლადი. და გამოვიდა ეკრანზე ტექსტი. შეგვიძლია აქ გავართულოთ ოდნა და მივუთითოთ აქ წერტილი length. ეს გამოიტანს რამდენი სიმბოლოსგან შედგება ეს სიტყვა, რომელიც არის 6. და წესი უნდა გამოიტანოს ახლა უბრალოდ ეკრანზე 6. და გამოიტანა კიდეც. თუ გახსოვთ slideshow-ს საწყობა, იმ ვიდეოში გამოვიყენეთ სახელი მოსანიშნად. აქაც იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ, შევხვდეთ ახალი ფილდი, რომელიც იქნება password-ი. და შეგვიძლია ფორმასაც კი დავარქოთ სახელი. დავარქოთ ფორმა. და ახლა, როგორც JavaScript-ის ცვლადი შექმნისას ვანიჭებთ მას სხვა ღირებულებას, ფორმას შეგვიძლია მივანიჭოთ სახელის ღირებულება და ფორმა 0-ის მაგე რო დავწეროთ, თვითონ სახელი მისი, ეს თი და იგივე რაღაცა მოუნიშნეს. ამიტომ შეგვიძლია პირდაპირ ეს სახელი დავაკოპიროთ აქ ჩავაგდოთ. და არაფერი არ შეიცვლება. ისევ ექვს გამოიტანს ეკრანზე. იგივე შეგვიძლია მოვხდეთ ასევე ელემენტებზეც. სახელი დავაკოპიროთ და ჩავაგდოთ ამის მაგერ. მაინც არაფერი არ შეიცვლება. ეხლა თუ გვინდა რომ მეორე გამოიტანოთ password-ი მაგალითად ეკრანზე, მისი სახელი უნდა დავაკოპიროთ. და გამოიტანა 8, რადგან 8 სიმბოლოთი შედგება ეს სიტყვა და length-ი დავუშავოთ, გამოიტანს ეკრანზე იმ სახელს, იმ სიტყვას, რაც დავარქვით. password-ი. ანუ ახლა უკვე ვიცით რა გავაკეთეთ იმ ვიდეო გაკვეთილში, როდესაც name-ით, ანუ სახელით მოუნიშნეთ ელემენტი და რა თქმა უნდა, ბევრად უფრო პრაქტიკული გამოსაყენებელია სახელებით მოუნიშნა, მაგრამ წინა ვიდეო გაკვეთილში იმიტომ ახსენეთ ეს ყველაფერი, array-ები და როგორ მოუნიშნოთ სხვა მეთოდით, რომ საჭიროა ამ ყველაფერს ცოდნა. უფრო ადვილად გასაზრებელია რა ხდება კოდის წერის დროს. ამ ვიდეოს შემდეგ უკვე ვიცით ნებისმიერ ელემენტთან წვდომა როგორ მოვახდინოთ JavaScript-დან HTML-ზე, როგორც CSS-ით შეგვიძლია ნებისმიერ ელემენტზე წვდომა HTML-ში. ახლა უკვე თქვენ შეგიძლიათ JavaScript-დანაც ნებისმიერ ელემენტი მოუნიშნოთ HTML-ში უპრობლემოდ. თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოგწონთ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.